მოგესალმებით მეგობრებო ყველას. დღევანდელ ვიდეოში ვითამაშებ My Liga-ს თამაში პირველ სადაც თავიდან დავიწყე თამაში, ნერვები მომეშალა, ასე ვთქვათ. და მეგობრებო, ძალიან გახარებული ვარ იმ ორ გამომწერთან, რომელიც ეხლა გამომწერა არ ორი გამომწერი, იმ ორ გამომწერს ძალიან დიდი მადლობა. და დიდი მადლობა რომ ჩემს გვერდით ხართ და გამომწერი დარხი. მეგობრებო, მე მინდა რომ მარტო 100 გამომწერი ვყავდეს, 100 გამომწერი, მარტო მეტი არაფერი არ მინდა, მერე ძალიან კარგად ვიქნები. ახლა კი მოდით დავიწყოთ თამაში რა, ლეგენდაზე რა თქმა უნდა, ლევანტესთან გვაქვს პირველი თამაში და რა მოხდება აბა? ნახოთ. მეგობრებო, მივუყურეთ ბარსელონა, ბოდიში რეალი ბაიერნის თამაშს. მე მგონი რომ რეალი მოიგებდა ამ თამაშს, მაგრამ ბაიერნმა მოიგო ეს თამაში. ნუ მასშტაბ პირველია. მასშტაბ პირველია, არაფერი ისეთი. დაიწყო აქვე თამაში, ელიფ აბა მიდი გავყოლოთ, აბა აუ ძალიან ჩქარები არიან. გაყოლება, ანუ არ გამომივიდოთ. ნუ ნუ ძალიან ძალიან კარგად თამაშობენ. ნუ ხო დავუყენე ეს იმას იმას. ერლინგ ჰალანდი. უიმე! ვაიმე! რა ხდება? ვაიმე, რა კარგად დავიწყეთ. ვაიმე, შოკში ვარ. რა ხდება, ბიჭო? ვაიმე, რა ხდება, ბიჭო? ვაიმე, ბიჭო. გავააფრე მეგობრებო. მალე ლეგენდას ვაიმე, რა ხდება? ვაიმე, შოკში ვარ. ვაიმე, ძმა, რა ხდება? აქ არ გამოვიდა პასი. ვაიმე, რა კარგად დაიწყეს. ეგრევე ხუთ წუთში გოლი. აქ წართვეს ოდის და შეტევა ექნებათ. აბა, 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 ედენ ჰაზარდი მე მიასწრო, მიასწრო ბურთთან. აბა, სანჩეზი. აუ, არა დავუჭრიდით იქ რო ეს რო დამეწყო უკვე ჩაჭრილი იქნებოდა ბურთი, უკვე გადავიდა აქვე. აუ, რა კარგად დაიწყეს მეგობრებო, ეხლა თვალში ეხლაც მაჟრიალებს, როგორ დავიწყე თამაში. ნუ აქ არ გამომივიდა რომ ეს რო ამას უნდა გამეგდო ბურთი. აბა, მიდი ერლინგ ჰალანდი. არა, არა. არ გამოვიდა. აა მიიღეს უკვე ლევანტესმა ყუთელებმა. რა ხდება მეგობრებო, ეხლა მე მგონი დაიბნენ რაღაც ნაირად. აუ, არა. არა, არა, ეს არ გვინდოდა ეხლა. ეს არ გვინდოდა რა. მესის რა ჭირს ბიჭო, რა ხდება, რა დაგემართა? ახლა პირველი თამაში მეგობრებო და ვაგებ. უნდა ვაგებთ ეს პირველ თამაშს. აუ, არა, არ გამოდის. მეორე გოლი გაგვიტანონ ეხლა და გავგებავ. მეორე გოლი არ გვინდა ეხლა. რაები ხდება მეგობრებო, ეხლა გავაფრენ ეხლა თამაში ასეთი. აუ, არა, კარგით რა. რა გჭირთ ბიჭო? ვერ თამაშობენ. Nice one too, very nice. Can he get it through? There's the shot! ვაიმე, გადავშლით მეგობრებო, ეხლა რას გადავშლით? რა ხდება? რა ხდება მეგობრებო? პირველი რა კარგად დავიწყეთ, 1-0-ს ვიგებდით, 1-0-ს ვიგებდით. ეხა რა ხდება? ნუ მიიღეს რაღაცა ყუთელებმა ბურთი. ტრენტი წაართვა ბურთი. აუ, არ გამოვა.. როდრი, როდრი, აუ, არ შეიძლება. ლიონელ მესი, ლიონელ მესი, ლიონელ მესი, გაუყოლე, გაუყოლე, ჰალანდი! უი, უი, კიდე ზელი. ნუ მეგობრებო, დასრულდა პირველი ტაიმი, გაგიბრუნდებით მომდევნო ტაიმში. ნუ დავბრუნდი მეგობრებო, შესვალი ჰალანდი შესვალე. მბაპეთი და სანჩეზი თუ ვიღაცა გავცვალე პეპ გვარდიოლათი და აქვე ედენ ჰაზარდი, ედენ ჰაზარდი, ჰაზარდი, ჰაზარდი. ჰაზარდი! ერლინგ ჰაზარდი, ფუ, ბოდიში, ედენ ჰაზარდი. ედენ ჰაზარდი. რა ხდება მეგობრებო ამ თამაშში? იცი როგორ თამაშობენ? თუ როგორ დავიწყე თამაში? და ეს გოლი. ვაიმე მეგობრებო, ეგრევე, აქაც ეგრევე გოლი. 2-1. აუ მეგობრებო, გავაფრენ მეგობრებო. აუ, გამეყოლებინა, ეხაც გოლი იქნებოდა. ჰალანდი შტანგა რო არ ყოფილიყო, 3-1 იქნებოდა ჩემი აზრით. არა, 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 არა. აბა რა, აბა რა. იქ გადაუგდოთ, აბა თუ ცარიელია. არა მოვიდნენ. არა, არა, მბაპესთვის კი არა, იმის უნდა მიმიცა. ოპა, ოპა, ჩავჭერი, ძალიან კაი, ძალიან კაი, ჩავჭერი. ტრენტი ძალიან კაია დღეს ტრენტი ბურთს ართმევს კარგად. კარგად თამაშობს. აბა სლენდერ მესი! 3-1 მეგობრებო, 3-1, საკრისტალ თამაშია. კრისტალ თამაში. მეგობრებო, აი რა ხდება დღევანდელ თამაშში? რა ხდება მეგობრებო დღევანდელ თამაშში? საოცრება ხდება მეორე თამაშში. საოცრება. არც მჯერა მეგობრებო, არც მჯერა. მესი, მესი, ისევ მესი. მესი, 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 მესი. ვაიმე რა სეივი, მაგრამ რა კარგად დაარტყა მესიმ. რა ხდება? რა ჩემი გული მაგარი მაგრად გადაიქცა. შოკში ვარ მეგობრებო რა. მესი აწოდებ? ნუ კაი ყოჩა. ხარ გამოვიდა. აბა რობერტსონი გადაყოლებაზე ვირჯილ ვან დაიკი მაგას არ მარტო იქნება მერე ფეხბურთელი დატოვებული. როდრიგო. ოპა მესიმ ერთი ფეხბურთელი მოატყუა. როდრის გადამუყოლეთ. როდრი. აუ არა, არ გამომივიდა. ტერი მოწოდება? ოპა, კარგი გაყოლება იყო, მაგრამ მე კაი უნდა დავუბრუნო თავი. ემილიანო მარტინეზი. არა! აუ, 2-3, ეს არ შეიძლება. ეხა მესამე გოლი არ გვინდა, მესამე გოლი არ გვინდა. მეოთხე გოლი გვინდა. მბაპე? ამაში კარგად თამაშობს. აუ, არა, არა. უნდა მომეტყუებინა, უნდა მომეტყუებინა. აუ, არა, იქით რატომ მიეცი? რომენ ჟოსე ლუიზი. ლაკასტი, ლუპი კარბატი. ნუ დასრულდა მეგობრებო ჩვენი შეხვედრა 3-2 პირველ თამაში. და ეხლა ვნახავ მეგობრებო რომ მე რამდენი იმაზე ვიქნები რა, ანუ მეტად რომ რამდენი იმაზე. აუ არ მახსოვს ადგილზე. მესამეზე, ნუ არა ისეთი რეალია პირველზე, მაგრამ მეორეზეა ვალენსია, ჩვენ თამაში ვალენსია გვაქვს. შემდეგი თამაში გვაქვს ოლივეირასთან და არაფერი, ნუ მეგობრებო, სულ ეს იყო ეს ვიდეო. გახარებული ვარ ძალიან, იმიტომ რომ მოუგით მეგობრებო ისეთ იმას, ამასაც რომ ვაგებთ მეგობრებო, ალბათ ვიდეოებში დანახი გაქვთ, რომ ვერ ვუგებდი ამ გუნდელებს. და ეხლა ვარ მეგობრებო, წავიდეთ მესამე ადგილას. და ტოპ სკორში პირველ მეორე ადგილზე არიან ჰალანდი და ვინ არის? ჰაზარდი, ჰალანდი და ჰაზარდი. აი მეგობრებო, სასწაული რაღაც მოხდა ეხლა ამ თამაშში. და აბა 100 წევრში როდრი იმარჯვებს პირველ ადგილზეა. მეგობრებო, ნახვამდის. ძალიან მიხარია ეხლა გახარებული ვტოვებ ვიდეოს. კარგი მეგობრებო, კარგად. მომავალ შეხვედრამდე. ბაი ბაი.